ხალხი, ხალხი. ყველგან ისევ ხალხია. ჩაუხრია თავი ყველა სუბეში. საქციელი მათი ამაზ რზენია და მღლელია საზიზღარი უხეში. Da me dres, ცხოვრებას, duelში ვიწვევ. Ar დავნებდები dedas kepicevi. Ჯიუტად ბოლომდე თუ ბრძოლას გამიმართავს ბოლო ამოსუნთქვის წუთებს ვეღირსები. Სიმამაცეს გრძნობ უფრო ძლიერად. Სიბნელეშიც კი არ მინდა ფარანი, ხმალს არ დავიჭერ. Ეგან ჭირდება, მიდით, მომაწოდეთ, ფურცელი, კალამი. Ჩემი ფიქრებია ყოველი იარა. Ჩემი სიტყვები დღეს ყველამ გაიგო. Ცხოვრებამ სხეულში სუნთლად და მიარა და სადღაც იქით ოცნებაც აიღო. Მრავალფეროვნება სევ ხალხი არბოს. Თითქოს არ ფიქრობენ არას დროს, არ სად. Მათი საქციელით ისე დავიღალე, რომ ყელამდე ამოვიდე და ყელსაც გაცდა. Რა ყავთ თქვა მეტი? Არაულ ფიქრებს, როგორ ჩვევიათ გაბატონება. Სახლის მიღმა მთლად გაზაფხულია, მაგრამ სახლია ჩვენი ცხოვრება. Ბნელად მოწოლილ დარცვე კიდები. Მაგრამ არ ვიცი მგონი გარბენა, უკვე სიზმარში წვიმამ დარაჯობს წვიმა, რომელმაც არ დამასველა ჩემივე სიტყვებს ვესაუბრები. Უძებნი ჩარჩოს, ანდაც გალიას. Შენ მართალი ხარ, ისევ მართალი. ჩვენ სული გვიდგას, რაც მთავარი.